ჩვენ ბოლო პერიოდში გახსოვს, ნუ არა ერთი შემთხვევა, როცა სახელმწიფო გუნდი მედიაზე წოლას ახდენს და ნუ ეს არის ის შემთხვევათაგან ერთ-ერთი, როცა აი ამ შემთხვევა, რასაც გულისხმობ, აი მთავარი არქის შემთხვევა, როცა ეს განაჩენი რაც დადგა ფაქტობრივად, ანუ აქ კითხვები ჩნდება არა მარტო ანუ სამართლიანობის კუთხით რამდენად არსებობდა მტკიცებულებები თუ არ არსებობდა, იმიტომ რომ აქ იყო არაერთი ორგანიზაციის მათ შორის გამჭვირვალობის მიერ წარდგენილი სასამართლო მეგობრის პოზიცია სახალხო დამცველის აპარატის მიერ, სადაც საუბრობდნენ რომ ანუ მტკიცებულებების პრობლემა იყო საქმეში. ასევე მართსაჯულების განხორციელების კუთხით პრობლემა, ვინაიდან ერთ-ერთმა მოსამართლემ თვითაცილება გააკეთა ამ საქმეზე, ხოლო მეორე მოსამართლემ, რომელმაც დაასრულა საქმის განხილვა და ის შედეგი დადო, რა შედეგიც ნახეთ ჩვენ, ფაქტობრივად იმ მოსამართლესთან მიმართებაში ძალიან ბევრი კითხვა იყო. გამოყენებული სასჯელის ნაწილში ძალიან პრობლემურია ის განაჩენი, რაც ფაქტობრივად ნუ გამოაცხადა მოსამართლემ ამ შემთხვევაში თავისუფლების აღკვეთა 3 წლით და 6 თვის ვადით. ნუ ეს არის პირდაპირი ანუ ასე ვთქვათ, დარტყმა მედია ორგანიზაციებზე, მედიაზე, ნუ ეს არის მთავარი არხი, მთავარი კრიტიკული მედია, ვიცი ჩვენ საქართველოში და შესაბამისად, ნუ ძირითადად დარტყმა გააკეთა სახელმწიფო გუნდმა და მე გავიხსენებდი არა მარტო მთავარ არხთან, აი მაგალითად აჭარის ტელევიზიასთან მიმართებაში დაწყებული მოვლენები, აი როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ვაკვირდებოდით ყველა საზოგადოება, ვაკვირდებოდით ამ მოვლენებს და ნახეთ ეს სასამართლოშიც წავიდა ეს საქმეები, რომლებიც წლების განმავლობაში დევს ზოგი სასამართლოში, ზოგი დასრულდა, არ დაკმაყოფილდა და ასე შემდეგ, სადაც მტკიცებულებებიც ალსახად იყო, მაგრამ მაინც არ დააყენა სასამართლომ ის შედეგი, რაც ანუ რეალობა იყო და რაც მტკიცებულებებიდან გამომდინარეობდა. ანუ ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ანუ მართველი გუნდი, ნუ ამით ცდილობს ხელისუფლების შენარჩუნებას და ნუ ეს პოლიტიზირებულია ყველა ის ქმედება, ანუ რასაც ახორციელებს ის და ნუ პირდაპირ დარტყმებია ფაქტობრივად მედია ორგანიზაციებზე მართველი გუნდის მხრიდან, რასაც ისინი აკეთებენ. ჟურნალისტებზე და ზოგადად მედია საშუალებებზე ზეწოლა, მათ შორის ფსიქოლოგიური და მათ შორის ეს შერჩევითი სამართალი ჩვენ უკვე მრავალჯერ ვნახეთ ამ ქვეყანაში, მათ შორის ბათუმში აჭარის ტელევიზიის მაგალითზეც ვნახეთ და ეს ტენდენცია საშიშად გრძელდება. საერთოდ ასე იზომება დემოკრატიის ხარისხიც კი რამდენად მაღალია გამოხატვის თავისუფლების დაცვა სახელმწიფოებში. დღეს ფაქტობრივად დღეს მიმდინარე პროცესები ზუსტად მეტყველებს იმაზე, რომ საფრთხე მოქმედება პროტესტს, ზოგადად პროტესტის გამოხატვა ხდება საფრთხის შემცველი. ეს ეხება როგორც აქტივისტებს, ასევე ჟურნალისტებს და ნახეთ როგორ დააკავეს მთავარის ხელმძღვანელი. მთავარი არის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული ოპოზიციური არხი, რომელიც საშუალებას აძლევს ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს პროტესტის გამოსახატად. დაკავება მათი ხელმძღვანელის პირდაპირ ნიშნავს, რომ ქართულ ოცნებას გადაწყვეტილი აქვს ყველა საპროტესტო ტალღის ჩახშობა ამ ქვეყანაში. აბეროლიჩი ნიკა გვარამიას დაპატიმრება, ჩემი აზრით, ჩემთვის არის მთავარი ოპონენტის ჩამოცილება, ხელისუფლება ძალიან უფრთხის ოპონირებას და უფრთხის ძალიან ყველა დონეზე. მათ შორის პოლიტიკურ ოპონენტებს, საზოგადოებრივ ოპონენტებს ნაბიჯნაბი ჯიშორებდა ეს ხელისუფლება. ჩვენ ვხედავთ ამას 9 წლის განმავლობაში. საბოლოოდ მოხდა ისე, რომ თითქმის მოასუფთა ავველი, ერთადერთი რაც დარჩა ამ ქვეყანაში და სადაც ოპონირება ისმის, როგორი ოპონირება, ეს ამას არ შევაფასებ, რამდენად ობიექტური ან არაობიექტურია. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას რომ უხერხულობას უქმნის და ასე თუ ისე წნეხს უქმნის, ეს არის მედია. ამ ქვეყანაში მედიის და გამოხატვის თავისუფლება არის ერთადერთი რაც დარჩა, იმისათვის რომ ხელისუფლება შეექმნას ეს უხერხულობა. სწორედ ამას ებრძოდა წლების განმავლობაში არსებული მართველი გუნდი და დღეს ჩვენ ნახეთ, რომ საბოლოოდ თითქმის აღარ დარჩა ადგილი თუ არ ჩავთვლით სახალხო დამცველ, სადაც შეიძლება ადამიანმა, ვინც ვთქვათ არ ეთანხმება ხელისუფლებას, შვება იპოვოს ან იპოვოს განსხვავებული შეფასება. და ერთადერთი რაც დარჩა ალბათ ჩვენაირ ადამიანებს ამ ქალაქო სექტორს, ეს არის მოლოდინი დასავლეთისა, რომელსაც შეიძლება გაგვიღოს კარი და ამუშავოს უკეთეს სიტუაციაში. ევროკავშირში წევრობა ეს თუ არ არის მხოლოდ განცხადების შეტანა და აი განცხადებას შევიტან და ამის გამო სიხარულით მიგვიღებენ. ხო, ბევრი კრიტერიუმია, რომელიც ისაზღვრება. აქ თუ არ არის კონკრეტულად ნიკა გვარამიაში საქმე. აქ საუბარია თვითონ ის სასამართლო რეფორმაზე, რომელიც თქვათ
საქართველოსი უნდა განხორციელებულიყო და ფაქტობრივად აღიარა ყველა უკვე საერთაშორისო ორგანიზაციებს, ვინც ამ საკითხზე მუშაობს და უცხო ქვეყნებმა რომ სურვილს იტოვებენ, რომ სასამართლო რეფორმა უფრო წარმატებული ყოფილიყო. დაპირება არაფერს არ ნიშნავს, ხო ხტები? აქ საჭიროა რა ვიცი, ყარი გარანტიები. ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ეს ყარი გარანტიებიც არ მოქმედებს, იმიტომ რომ აი როდესაც ერთი თქვა ადამიანის გამო კანონისულებას ახდენენ, საკრებულოს ამბებზე ვსაუბრობ, ხო? ერთი კონკრეტული ფაქტის გამო კანონის ეს ქვეყანაში არ მოიშალა დაწყებული დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ყოველი ხელისუფლება ცდილობს კანონის მორგებას, კონსტიტუციის მორგებას. ანუ ჩვენ ესე ვერ განვითარდებით. აქ ხო ევროკავშირზე არაა საუბარი. დღეს როდესაც ხელისუფლება არის, იმან ისე უნდა გაითვალისწინოს სხვა სხვა მოვა და სხვა იგივე უპროვარესი მოქმედებების განახორციელებს, ხო? დღეს რასაც ვინკი, ეს არის წინა ხელისუფლების მიერ დანერგილი. უბრალოდ ეს ყველაფერი ტრანსფორმაცია მოხდა და გაუმჯობესდა 21 საუკუნე, ხო? იგივე მეთოდებით ხო არ დაიწყებს, მაგრამ სასამართლო როგორც მაშინ იყო არასამართლიანი კონკრეტულ შემთხვევებში, როდესაც ხელისუფლება იყო მეორე მხარეს, ხო? ისევე დღესაც რამე შეიცვალა? ზოგადად ძალიან ვერდებით განცხადებების გაკეთებას, პოსტების წერას, კომენტარების გაკეთებას, მაგრამ ეს შემთხვევა არის, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ. ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არის რისკის წინაშე. აი ეს მესიჯი დღეს ყველას გვეხება. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, დავიწყეთ ლაპარაკი. ბევრი გამოცდილება გვაქვს. ვიცით რომ როგორ იწყება ეს პროცესები, შემდეგ როგორ გრძელდება, როგორ სრულდება. სრულდება ყველასთვის ერთი რამით, ჩემი გამოცდილებით, რომ ვინც ებრძვის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, ის მარცხდება. შესაბამისად, ჩემ მოლოდინი, რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა დიდი დაუძლეველი ბარიერები და ჩვენ გველოდება რაღაც ტოტალურ სახელმწიფოს ცხოვრება, მე ესეთ განწყობა არ მაქვს. ბევრი სისტემა გქონდა, ასლანაბაშიძის სისტემის დროს მუშაობდი მე როგორც ჟურნალისტი, ფიზიკური შეურაცხყოფა, დევნა, რა ვიცი, ბევრი რამე იყო. შემდეგ მუშაობდი სააკაშვილის სისტემაში, ასევე იყო ბევრი რამე. იმ სისტემაშიც მუშაობთ, ამ სისტემაშიც და ამ სისტემაშიც დაიწყეს ბჭყალების გამოცემა და არის გამოჩენა და არის ბევრი რამე. ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს ყველა ვისთვისაც მნიშვნელოვანია და ძვირფასია სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, ამაზე ხმამაღლა უნდა ვისაუბროთ და არ ვფიქრობ, რომ აქციაზე გამოსული ადამიანებით უნდა შევაჯამოთ ეს, რომ მხოლოდ ეს აი ამ ჯგუფებს აწუხებს. ეს არის მცდარი წარმოდგენა. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის ეს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება უმნიშვნელოვანი. უმნიშვნელო არის თავების თვლა.